Ჰაიტის ეროვნულ სასახლესთან საპროტესტო აქციის დაშლას პოლიცია გაზის საშუალებით ცდილობდა. მომიტინგეები ჰაიტის პრეზიდენტ რენე პრევალის გადადგომას ითხოვდნენ. პორტ-პრენსის ქუჩებში პრეზიდენტის წინააღმდეგ გამართული დემონსტრაცია უკვე ჩვეულებრივ მოვლენად იქცა. ჩვენ უკვე გავაფრთხილეთ პოლიცია და კიდევ ერთხელ ვაფრთხილებთ, რომ მშვიდობიანი საპროტესტო აქციის გამართვას ვაპირებთ. ჰაიტის პრეზიდენტს ბრალს საპრეზიდენტო ვადის გადაცილებაში სდებენ. პრევალის თქმით, პრეზიდენტობის ვადის გახანგრძლივების მიზეზად ის იანვრის მიწისძვრის მოვლენებს ასახელებს. ჰაიტიზე მომხდარმა 40-მილიონმა მიწისძვრამ შემაჯამებელი შედეგებით 230,000 ადამიანი იმსხვერპლა. პოლიციისა და ბანაკებში საცხოვრებელი პირების მიმართ პროტესტის გრძნობა მომიტინგე ჰაიტელებს ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში გაუჩნდათ. დედაქალაქში მცხოვრები ჰაიტელების დიდი ნაწილი მიიჩნევს, რომ მიწისძვრის დროს დაზარალებული ხალხის დასახმარებლად არაფერი კეთდება. პროტესტის გრძნობა იზრდება გაეროს ძალების მიმართაც, რადგან გაეროს ჰაიტელები რენე პრევალის მხარდამჭერად მიიჩნევენ. გაეროს მისიის მიმართადებითი განწყობა ჰაიტელებს მაშინ შეეცვალათ, როდესაც მიხვდნენ, რომ გაერთიანებული ერების წარმომადგენლები მათ დახმარებას მხოლოდ მაღალი ანაზღაურებადის სამსახურის გამო უწევდნენ. გაეროს წარმომადგენლის ედმან მიულეთის განცხადებით, გაერთიანებული ერების სამხედროებმა ჰაიტიზე სიმშვიდის აღდგენა შეძლეს. მე ჰაიტის მთავრობასა და მოსახლეობას, ოპოზიციურ პარტიებსა და სამოქალაქო საზოგადოებას მოლაპარაკებებისკენ მოუწოდებ, მაგრამ როგორ შეიძლება მოლაპარაკების წინაპირობას პრეზიდენტის ვადამდელი გადაყენება წარმოადგენდეს? საპრეზიდენტო არჩევნები ჰაიტიზე წლის ბოლოს გაიმართება, რადგან მიწისძვრამ როგორც მთავარი სამმართველოები, ასევე მონაცემთა ბაზები გაანადგურა. რენე პრევალის განცხადებით საპრეზიდენტო არჩევნების გადადების შემთხვევაში ის ქვეყნის სათავეში კიდევ სამი თვის განმავლობაში დარჩება.